გამარჯობა მეგობრებო, აბა როგორ ხარ? აბა რა შევი? ის მომენტი როცა ყველაფერი დაალაგე. როცა იატაკი გაწმინდე, მაგიდები დაალაგე და ბავშვებმა ისევ ერთ წამში ყველაფერი დაალაგე. მაგიდა ზეინდო ეგ რაღაცა და ყველაფერი გადმოიყარა. Ავარდა. Hello. თეონა გვიცხობს დღეს ხაჭაპურებს. ძალიან მაგარი გოგო ყავს. აი აქ ლობიო იხარშება. ფქვილია მოიტანა და დღეს გვიცხობს ჭახრაკინებს ირაკლი. Hello. ირაკლი სიყვარს ძალიან. ჭახრაკინები და like მეც ძალიან მიყვარს, ძალიან გემრიელია და ვინც არ იცის რეცეპტი, აუცილებლად უყურეთ ბოლომდე და ძალიან მოგეწონებათ და ისწავლეთ და გააკეთეთ ხოლმე თქვენს. აი მეგობრებო, უნდა იყიდოთ ჭარხის ფოთოლი. უნდა მე მოაჭრათ ცოტა თიზემოდან ყუნწი, ძალიან ბევრიც არა. უნდა კარგად გარეცხოთ და ცოტათი გააშროთ, ასე ვთქვათ, რომ ბევრი წყალი არ დარჩეზეთ. და მე რა ესე წვრილად, უნდა ძალიან ძალიან წვრილად უნდა დააჭრათ. ესე მოგვინი ბევრია. წვრილად რო დააჭრი. მე რა ის რა ქვია? უნდა აი ამ დააჭრილს შეურიოთ. ყველი არაჟანი და თუ მარილი საჭიროა, ცოტა მარილიც. ხო, კაჩინე როგორი ყველია. ძირითადად ჭყინტი ყველი უნდა იყოს, მაგრამ მაინც ამ ძალიან ჭყინტი თუ ყველი თუ არ არის, მაღაზიებში ახლა ძალიან ნაკლებად შოვება ჭყინტი ყველი. ნუ ცოტა მარილი მაინც უნდა. მოკლედ. ეხლა დავჭრით. ცომი უკვე მზად აქვს. ცოტა ხანში უკვე თითქმის ამოსულია. დავიწყებ მერე პროცედურებს და ძალიან გემრიელობა იქნება. ეს არის ოსური ჭახრაკინა, ასე ვთქვათ, შახარაჯნა ქვია ოსურად, შახარაჯნა. ესე იყიდება კონობით, ასე რომ შეგიძლიათ ჩვეულებრივად იყიდოთ ხილბოსტანში. ესე ნიზიან თამაშები. პირი ჭუჭყი ადილაკ ბაჭი, ესე გჭირდება დედა, თუ გადავყარო. ესეც არა? კი, არ გადაყარო. რობლოქსის წაშია. დედა, იატაკზე რა ხდება? დედა, ცუდა თავარ არ გაჩვენებთ, თორე? არაუშავს. ცუდად გახდებით თქვენს. მე რა მივარაგებ ისევ არა და ნახევარი საათის წინ დავალეგე ყველაფერი. ბავშვებო, მუსიკის გამო არ დამბლოკონ. აი აქედან ესეთი ხედია. დღეს ქარია. აი შეხედეთ. იქით. ასესვალი ფრიალებს და მაგით არ წავედით ნაკვეთში დღეს, თორე გვინდოდათ გადასვლა, მაგრამ აღარ გადავედით. ბავშვები მაინც და მაინც ბოლომდე ჯამჩელათ არ არიან და სურდოს გამო აღარ წავედით. კიდევ არ დაემატოთ მეთქი მოკლედ. მაგრამ აი ხვალ შევხედოთ, თუ ისე უკან გემდი იქნება, მზე იქნება და ქარი აღარ იქნება, მაშინ აუცილებლად გავალთ. ასე რომ ჯერჯერობით შევიკავეთ თავი. ხვალ ეცდებით რომ გავიაროთ. ეხლა მოვიდა ყველი ზრო. ხა? ხო, ყველი ჯობია ჭყინტი რო იყოს და ამიტომ ხელით უნდა ესე ამოუჭეჭყოს, ასე რომ ეს რბილია, მაგრამ არ მიყვარს ხელით ვერ. ხო, და რბილი როა შეიძლება ასე სახელზე, ან და ჩოლებრო ხორცაკებ მანქანაში.
მაგრამ რაღაცა ისე ვარ მიჩვეული მეც რო ესე სახეხზე ხეხავ ხოლმე მეც. მოკლედ ახლა გაიხეხება, მე შეიძლება ბავშვების ენაზე რომ ლაპარაკობ ხოლმე მწვანილებთან ერთად. ზოგი სხვათა შორის ამას რას უმატებს? უკროპებს რა ქვია? კამას. კამასაც უმატებენ ხოლმე, მაგრამ ხახვი, ხახვის, მაგრამ მე არ მიყვარს. ჩვენ არ ვიცით მას. ასე არ მიყვარს მე ხო? არც ვაკეთებ. არა, თუმცა რო იყოს იმდენად მიყვარს ჭახრაკინა, იმდენად მიყვარს რომ რო იყოს მაგით შერეული, ეგრეთ შევჭამ, თუმცა ესე უფრო მირჩევნია წვანეულების გარეშე. ასეთი ამბები. ბავშვებს არ უყვართ, მაგრამ არა უშავს, ცალკე ბავშვებს ყველიანებს გაუკეთებთ, მარტო ყველიანებს. მე შენ ისო მინახე რა ხელაზია მოვიდა უკვე. შეხედე. და თემუკას პეძაკაზი ერთილობიანი. დანარჩენებს კიდე ჩვეულებრივი ყველიანი და ველოდებით უკვე ძალიან გვინდა. რამდენი ხანია არ გვიჭამია და თეონამ. თეონამ, ხო, რომ მოვედი, წინასწარ მითხრა. მირენას სათამაშო. წინასწარ მითხრა, აბა რა გაგიკეთო, მითხარიო. რიდგასია მუნო. დედიკოსავით, ხო თეკო? მილენას გუშინა მოვიდა რაღაცა სათამაშო. დედიკო ჭუჭკიანი გაქვს ხელები, ნახე რას გიგავს, წადი დაიბანე ახლა. რა იქონა სათამაშო, აღმოჩნდა პასტა. კალამი აღმოჩნდა ხო სათამაშოს თავში. აი თეო მიდი და მე შეზილვის მომენტიც გადავიღოთ. ეხლა მოვიდა არაჟნის დრო და ეხლა არაჟანი უნდა ჩავამატოთ ერთი ხელით. აბა, ვაი, რობოტი. ერთი 3 ციფრის კოდი უნდა მიგონ. ნუ ეგეთ რა არ ვიცი რა. მე ისე მგონია რომ ამდენი მეტი არ უნდა მეგონია. ნუ ესეც ჩაბოკა. რახან ცოტა გადარჩა, ცოტა მოვფხიკოთ. საფარისია. დიდი 3 ციფრის კოდი მოკლედ 3 ცალს ეყოფა, ასე მგონია მე. დიდი ოსტატები არა ვართ, მაგრამ ნუ მოკლედ. ეხლა ვინც ძალიან იცის ძალიან კარგად იცის ცხობა და ვინც იცის ზუსტად რამდენი უნდა პროპორციები ძალიან არ გაგუ როგორ თქვა ძალიან არ გვიჩხუბოთ, ასე ვთქვათ. არ გვითხრათ ხო? არ გვაკრიტიკოთ, არ გვითხრათ თუ ასე უნდა თუ ისე უნდა თუ ეს არასწორეთ არის. ჩვენ ვიცით, როგორც ვიცით და მე ვთვლი რომ ძალიან კარგი გოგოები ვართ, რომ ასე ვთქვათ, არ მივიწყებთ ჩვენს ტრადიციებს და ამას აქში რაღაცას ჩვენით ვაკეთებთ, არ ვართ ბებრები, მაგრამ მაინც ვაცხობთ. ცხობა უფრო ბებოებს, ასე ვთქვათ, ევალებათ, მაგრამ ну, მოკლედ, ვიცით რაღაცეები და რაც არ ვიცით, კიდე ვისწავლით, სანამ დავბერდებით, ხო რა გზა. მოკლედ და გვინდა რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ტრადიციები, ძალიან გვიყვარს ესეთი ჭახრაკინები. მოკლედ, ვაკეთებთ, ვაცხობთ და იმედია კარგად გამოგვივა, კი არა და გამოგვდის და რა ვიცი. ამის მერე უკვე თქვენ განიხილეთ თუ როგორ გამოგვდის მე შედეგიც რა თქმა უნდა იქნება. თემუკა, აბა როგორია თქვი ხაჭაპური? ხაჭაპური. როგორია? გემრიელია? კი. აბა მაჩვენე როგორია? მაჩვენე ის როგორია? ჭამი. ჭამი, კარგია? იგი აჩა. ჭამბებო ხვიან? ხო, კარგი.